ხდება და მიმდინარეობს. Visegrad's Otreulis Kornevide Sakartolo, Economic Tanam Shomlobazem Jelobin Conferences, Parglepship. Mimdinareops, Ronizeva Sagaro, the Economic Sam Ministrobis, Diplomatic Corpus, the Businesses Armomat Genlebi, Srebi and Tbilisi, Otri Kornis, Otmuzemeti, Armomat Genelim, Opeva Maria Minab de Charta, Tahla Conferences, Data Levit Pirda Peretershi, Mariam Gisment. Round the gag at Sakartolom, Imistris, Ro Visegradis, Quernepton, Economic Urtierto Begana Vitaros, Amtemas et Mobat Revendeli Comperencia, Romanis Ornatilataris Galopili, a Piruel Shelebait Castro Prod met at Teoriulia, Romanis Golis Mobsquella, Impotensur, the Teoriuli Mimartulebis Pona, Sada Trenchegudia, Dava Interest of Polonetis, Czechetis, Slovakis, Ada Ungratis, Tarmomat Genlebi, Meore Natiliki, Upromet at Practiculia, Gulis Mobs, Sakutari Gamut Stilebis Gazia Rebas, Imaze, Turogurunda. Business Sakartveloshi, როგორც უკვე აღნიშნეთ, წარმოადგენილია 90-ზე მეტი კომპანია როგორც საქართველოდან, ასევე ვიშეგრადის 4-ეულიდან. Დღეს ხაზი ესმებოდა იმ დეტალს, რომ საქართველოს ვიშეგრადის 4-ეულთან ეკონომიკური ბრუნვა არც თუ ისე შთამბეჭდავი აქვს. Შესაბამისად, ამ ურთიერთობებს ჭირდება იმპულსი და ბიძგი საიმისოდ, რომ მოძებული იქნას ყველა ის შესაძლო მიმართულება, სადაც ქვეყნები გააგრძელებენ ეკონომიკურ თანამშრომლობას. Დღეს ხაზი გაისვა იმასაც, რომ ვიშეგრადის 4-ეული არის ძალიან კარგი მაგალითი საქართველოსთვის, როგორც საერთო წარსულის მქონე ქვეყნები, რომლებაც მოახერხეს რთული პოლიტიკური და ეკონომიკური ვითარებიდან საკუთარი ღირსეული ადგილის პოვნა ევროკავშირში. Საქართველოს მთავრობა უაღრესად ჩართული არის იმ პროცესში, რომ დაეხმაროს კომპანიებს, კერძო სექტორს, რაც შეიძლება მჭიდრო ურთიერთობა იყოს ევროკავშირთან და მათ შორის ვიშეგრადის ქვეყნებთან. ვიშეგრადების ქვეყნების მხრიდანაც არის სრული მზაობა, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ეკონომიკური და ბიზნეს ურთიერთობები გაღრმავდეს. Კარგი შესაძლებლობაა და ვფიქრობ, რომ არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პოტენციალი და ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობის მხრიდან ხელი შეწყობა იქნება ძალიან ინტენსიური. Რატო გაუკეთეთ ორგანიზება ამ კონფერენციას? Სწორედ ეს არის მიზანი, რომ უფრო მეტი მივცეთ რაღაც ერთგვარი იმპულსი ამ ურთიერთობებს. Სამწუხაროდ, თუ შევხედავთ ბრუნვა, სავაჭრო ბრუნვა ოთხივე ქვეყანასთან, არ არის განსაკუთრებულად შთამბეჭდავი, არის დაბალი. Ამიტომ ამისთვის, რომ ჩვენ გავზარდოთ ეს ბრუნვა, უფრო დავაინტერესოთ როგორც ქართველი, ასევე ამ ოთხი ქვეყნის ბიზნეს წარმომადგენლების, სწორედ ამიტომ კეთდება ეს კონფერენცია. ვიზი არის, რომელიც შემოვიდა საქართველოში, ფაქტიურად ყოველწლიურად აფართოვებს თავის ფრენის არეალს, რაც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება, ვინაც სწორედ ვიზი არის გახდა ამ ქვეყნებში ერთ-ერთი, შეიძლება ითქვას, ბიზნესის ხელშემწყობი პროექტი. ჩვენი საქმიანობა დაეხმარება ხალხს დასაქმებაში და მისცემს მათ უკეთეს შესაძლებლობებს, ასევე ცხოვრების უკეთეს პირობებს. ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით ხელი უნდა შეუწყოთ ექსპორტის ზრდას. Ვიმედოვნებთ, რომ უფრო მეტი ქართული კომპანია მიიღებს სარგებელს ევროკავშირის ბაზარზე წვდომის შემდეგ. განსაკუთრებული მხარდაჭერა სჭირდება პატარა კომპანიებს. Ჩვენ გვაქვს ფინანსური მხარდაჭერის პროგრამები, ასევე შესაძლებელია ექსპერტების დახმარებაც. Შეიძლება ითქვას, რომ ვიშეგრადის ქვეყნები არის საქართველოს ტრადიციული მხარდამჭერები, როგორც ევროინტეგრაციის გზაზე, ასევე არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით, თუ როგორ გაგრძელდება მათი ეკონომიკური ურთიერთობა უკვე მომავალში გავიგებ და საინტერესო დეტალი, როგორც იცით, საქართველოს პოლონეთთან, ჩეხეთთან და უნგრეთთან აქვს პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა. დავით ზალკალიანმა, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ კი დღეს განაცხადა, რომ ამ ქვეყნების რიცხვს შევერთება მარტიდან უკვე სლოვაკეთიც, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეები უკვე მარტი დან შეძლებენ ყოველგვარი ტრანზიტის გარეშე ჩაფრინდნენ სლოვაკეთში და ისარგებლონ ვიზა ლიბერალიზაციის ყველა სიკეთით. Მადლობა მარიამ, ეს მარიამ მენაბდე იყო, რომელიც პირდაპირ ეთერში საუბრობდა.